Siyamunebit, imitoro ძალიან კარგი წიგნი უნდა წარვადგინო ელის დოჯსონის ამთისა და იმბარისა, უარმეშლება, არმეშლება, ამთისა და იმბარისა. ხო, ეს არის ელისის მესამე წიგნი. პირველი ფსევდონიმია. ელისი, კი, ელის დოჯსონი ფსევდონიმია. არაჩვეულებრივი გოგოა, ძალიან მაგრად წერს. პირველი ორი წიგნი, ვინც იცის, ეს იყო რაფლეზია და საიდუმლო ქალაქი ზეტი და ძალიან ინდივიდუალურია და თუ იმ ორ წიგნში სხვა კონტინენტებზე გვამოგზაურა, ამ შემთხვევაში გვამოგზაურა ხევსურეთში. ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, თავში წერს, რომ მე ხევსურეთში ვარო ნამყოფიო და ისე დავწერეო ეს წიგნიო, მაგრამ ამ წიგნს რო წაიკითხავთ, გაგიჭირდებათ, რომ ეს დაიჯეროთ, რომ ის ხევსურეთში იმდენად დეტალებში და ისეთი კარგად არის მოყოლილი და ისე კარგად არის აღწერილი ამბავი და ნუ რაც ყველაზე დასაფასებელია ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, რომ ავტორმა შემოგვთავაზოს თავისი ენობრივი ექსპერიმენტი, ასე ვთქვათ, და ეს ენაც კი, ეს მეტყველების თავისებურება, რაც ხევსურულ მეტყველებას ახასიათებს, ძალიან კარგად აქვს მოტანილი, ოღონდ ზომიერად, რომ ამან არ დაგღალოს და არ გაგიჭირდეს აღქმა. Მოკლედ, კარგი ნამუშევარია ენობრივი თვალსაზრისითაც და შინაარსობრივადაც არის ბოლოში, ცოტა შეიძლება აგეტიროთ კიდეც. ეს არის გოგონას ისტორია, რომელიც გაურბის საკუთარ წარუმატებელ სასიყვარულო ურთიერთობას. აი, ტოქსიკურს რო ეძახით ხოლმე, ეგეც სასიყვარულო ურთიერთობას, რომელმაც პრაქტიკულად დაანგრია და აი ეს თანამედროვე გოგო ჯინსებით, ყავით, სიგარეტით გადაწყვეტს, რომ წავიდეს სადმე, სადაც არავის რო არ ეცოდნება სად არის ისე, რომ არ მოძებნონ უბრალოდ ორ მეგობარს, გააფრთხილებს, რომ მივდივარო და არ მეძებოთო და წავა ხევსურეთ ისე. კლასიკური იზოლაცია. კლასიკური იზოლაცია, ძღოლს შეკითხება, რომ სად შეიძლება დავრჩეო და ერთი მოხუცი ქალბატონთან მიიყვანს ეს ძღოლი აღათასთან, რომელიც რა თქმა უნდა ფულს არ გამოართმევს და სიამოვნებს, თუ მარი ღვთისაო ფული როგორ უნდა გამოგართვაო და იწყება ამ ორი ადამიანის ურთიერთობა, ორი თითქოს სხვადასხვა სამყაროს ურთიერთობა და ამ ურთიერთობაში, სადაც აღათა უყვება საოცარ ამბებს, მთის შესახებ თქმულებებს, ზღაპრებს, რომელიც ამ გოგოს არ ჯერა და ჰგონია, რომ ეს ყველაფერი არის მხოლოდ მითები, მხოლოდ ზღაპრები, მხოლოდ ამბები, ნელ-ნელა როგორ ხდება ამ მთის ნაწილი და როგორ პოულობს საერთო ენას ეს ორი აბსოლუტურად განსხვავებული წარსულის და აწყოს ჰქონია ქალი ამ მთაში. მე რეი გაიცნობს ერთ ძალიან საინტერესო ადამიანს, ღვთისოს, რომელიც მოდის და ერთი საყვარელ ადგილს მონიშნავს ეს გოგონა და იქ მიდის ხოლმე და კითხულობს წიგს და ეს ღვთისო თურმე ჩუმჩუმად უსმენს ამ წიგნს, ამ ხმამაღლა კითხულობს, იმიტომ გარშემო არავინ არ არის და აღმოაჩენს, რომ ამ ღვთისო მწერა კითხვა არ იცის, მაგრამ აქვს ფენომენალური მეხსიერება და იქვე გაიელვებენ სხვადასხვა ავტორები, მათ შორის კიდევ ერთი სხვა თანამედროვე ქართველი ავტორი, ლიალი კოკელი, დევის ცოლის სიცილსაც წაიკითხავს და ეს ღვთისო ძალიან აღფრთოვანდება და ერთი წავიდეო ამ დევებს მოუყვეო, რომელ დევზე არისო ეს ამბავიო და მოკლედ ერთმანეთში გადადის ეს რეალობა და ის ზღაპრული სამყარო, რომელსაც აღათა უყვება ხოლმე და რომელსაც ამას არ შეიძლება, რომ ეს შეიძლება ნამდვილი რეალობაზე იყოს დაფუძნებული და თანდათან ამავდროულად გვიყვება ამ ორ სამყაროში მცხოვრები ქალების ბევრ საერთო პრობლემაზე, რომელიც სხვადასხვა ფორმით გამოვლინდება. აღათა უყვება თავის ქმარზე, როგორ მოიტაცეს, როგორ უვლიდა სახს, როგორ ზდიდა შვილებს, როგორ თითქოს გაუხარელი ცხოვრებით ცხოვრობდა, მაგრამ ამავდროულად როგორი ძვირფასი იყო ეს ყველაფერი მისთვის და როგორი გაუტეხელი არის ამ ქალის ნებისყოფა, ამ ქალში არსებული ეს დიდი სიყვარული. აქვე ეხება ძალიან საინტერესო თემებს, ტრადიციებს და თემის დამოკიდებულებებს ამ ტრადიციების მიმართ. მოკლედ, ეს არის ერთდროულად ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ხევსურებზე, რომელსაც აბსოლუტურად სხვა კუთხიდან დავინახავთ და ამავდროულად არის ამბავი ადამიანურობაზე, რომელიც ყველგან და ყოველთვის საერთო არის ხოლმე და რაღაც მომენტში ეს მთავარი პერსონაჟი გაკვირვებითაც კი ამბობს, რომ რამხელა ადამიანურობა, რამხელა ჰუმანურობა ამ აღათაში, მიუხედავად იმისა, რომ მას არც წიგნები წაუკითხავს, არც ვორკშოპებს დასწრებია,
არც ტრენინგებს და არც დაუსწავლია ის რომ სხვა ადამიანი სხვა ადამიანში არსებული განსხვავებულობა უნდა მიიღოს და ნელ-ნელა ეს პერსონაჟიც რაღაცნაირად ახერხებს რომ საკუთარი თავი ხელახლა აღმოაჩინოს იქ და აი ეს ძველი ტოქსიკურ ურთიერთობაში მყოფი საკუთარი მე დატოვოს ბარში და აბსოლუტურად ახალი ცხოვრება დაიწყოს. აქვე შეხვდება ერთ საინტერესო ახალგაზრდა კაც ნიკოს დღეობაზე შემთხვევით და ეს გახდება გარკვეულწილად მისთვის კიდევ ერთი ახალი დასაწყისი და პატარა სასწაულიც მოხდება მთაში, იმიტომ რომ მთაში ყოველთვის არის ყოველთვის არსებობს ადგილი და სივრცე სასწაულებს. ჩემთვის ეს კიდე ერთი რაღაც იყო, იმიტომ რომ მე ძალიან მიყვარს სიარული და ძალიან მიყვარს ხოლმე ეს უცხო ადგილებში ყოფნა, უცხო ადგილებში მისვლა და მართლა არსებობს ეს მომენტი, როცა იქ არ დაბადებულ ხარ, იქ არ გაზრდილ ხარ, მაგრამ უცბად რაღაცნაირად თითქოს იქაურობა ისე მიგიღებს, რომ მისი ნაწილი ხარ. მე დავემართა მაგალითად რაჭაში, პირველად ჩემ მეგობართა რო ჩავედი ერთი კვირის თავზე, აი რაჭა გახდა რაღაცნაირად ჩემი ნაწილი და რაღაცნაირად ეს ვფიქრობდი, რომ კი არაფერი თითქოს არ მაკავშირებს გარდა მეგობრისა და მეგობართან ვარ სტუმრად, მაგრამ რაჭა არის ჩემთვის იქიდან მოყოლებული რაღაც კაცი. სადღაა რაჭა? მნიშვნელოვანი ხო და ამიტომ რაჭული ამბები განსაკუთრებით მტკივახოთ. ხო, მოკლედ მე ყველას ვურჩევ, რომ ძალიან კარგია დოჩსონის ეს ძალიან კარგი ავტორია და ძალიან ასე წვებოდი რაღაცა ილუსტრაციები წამოვიდა. კი და ეს თან ისე აქ აღწერილი, რომ რაღაცა რო კითხულობთ ამ ყველაფერს ნენად ხედავთ, თითქოს რაღაც ფილმს. კი, ზუსტად ეგ გვიწერით. მადლობა, ტორეს და